საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 50 საბაზისო პუნქტით 7.5%-ამდე გაზარდა. გადაწყვეტილება აღნიშნულის შესახებ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა გუშინ მიიღო. ცვლილების შედეგად რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული სესხი 8.587 ადამიანს გაუძვირდა. როგორც ეროვნულ ბანკში განმარტავენ მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილება მიკროეკონომიკურ პროგნოზებს ეყრდნობა, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეროვნული ბანკი აგრძელებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას. აღზრდილი ინფლაცია მოლოდინების საპასუხოდ. ეროვნული ბანკის განმარტებით მონეტარული პოლიტიკის შემდგომი ცვლილება დამოკიდებული იქნება ინფლაციის საპროგნოზო მაჩვენებელზე, მასზე მოქმედი ფაქტორებზე და ზოგადად ეკონომიკაში არსებულ ვითარებაზე. სექტემბერში სამომხმარებლო ფასების წლიურ მაზრდამ 5.8% შეადგინა. მონეტარული პოლიტიკის გადაწყვეტილება ეყრდნობა მაკროეკონომიკურ პროგნოზებს, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეროვნული ბანკი აგრძელებს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას, გაზრდილი ინფლაციური მოლოდინების საპასუხოდ. მონეტარული პოლიტიკის შემდგომი ცვლილება დამოკიდებული იქნება ინფლაციის საპროგნოზო მაჩვენებელზე, მასზე მოქმედ ფაქტორებზე და ზოგადად ეკონომიკაში არსებულ ვითარებაზე.